რას მეკითხები ხო? ცოტა ასე მოდი რა. სადაურია რა მეტყობა, სადაურია რომ მეკითხები? სადაურია და ვერელია. ოთხი თავის ვერელია. ა? იმის იქით ხო ვერავიც ხა ის რა ქეს, ჩიტი რომ მოიხარშა. გორგასალი რა ნადირებდა ეს ჩიტი რომ მოიხარშა. Хохобе, хохобс, რომელ წეში, რომელ უბანში სათქონდა ბუდა, ეგ ნაღდათ არ ვიცი რა. 4 თაობა 100%-იანი. ესე ფესობით და რა. Ეჩი სადაური ხარ და გეუნები სადაური არა, სადაური რას ნიშნავს? ა, სადა, ა, ზოგადად მეკითხები? ზოგადად ქართული ვარ, სადაური უნდა ქართულად ლაპარაკობდა, ხა სადაური უნდა Kajoya. Kajaya ra kajoya. Elita kajoya. A tsxoro tbilisi tsxoro zamatso bereli mag garmetki geunebi. Vera kide ari dedamitso da sakme. Ara ara sakartveloshi mozdro, tbilisi mozdroba marto tsxetashi var nampopi. Ara, tbilisi ki, tbilisi, gol dansi tsar nam popito, isanshi da, ame, mekit, didi romshi da, qualgan. Tbilisi vetsa khotetit. Maits ra Evropa to. Evropashi kuchash dadian pedofilebi to. Ame ik raminda, akramaklia. Ara, das. Tbilisi ab. Რა ქვია იმას? სავაჭრო ცენტრები და რამე აქაც აკვაკ. Ну, да. Ну. Давай.